ალბათ თავარი შიშების გააზრება ამ გადასახედიდან უნდა დავიწყოთ დღევანდელობიდან. ქართული ნაციონალური პროექტი, რომელიც მოიაზრებდა ქართული სახელმწიფო საშენება ქართველებზე დაფუძნებით, თავის შიგნით ალბათ გამორიცხავდა აფხაზების და ოსების მისწრაფებებს და აფხაზების და ოსების სურვილებს კონდონად განსხვავებული შეხედულებები და განსხვავებული მოთხოვნილებები იმისაგან, რაც ქონდა ქართველებს. სამწუხაროდ იმ პერიოდში არამხოლოდ აფხაზების და ოსების სურვილები, საჭიროებები და მისწრაფებები იყო უგულვებელყოფილი, არამედ ქართულ სინამდვილეში მცხოვრები სომხების, აზერბაიჯანელების, სხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლების სურვილებიც არ იყო გათვალისწინებული. პრინციპში ისინი გამქრალი იყვნენ იმ სივრციდან, რომელშიც ხდებოდა ქართული ნაციონალური სახელმწიფოს წარმოქმნა. აფხაზების და ოსების დანახვა მაშინაც პრობლემა იყო და დღესაც უფრო დიდი პრობლემაა. ნაციონალური პროექტი აფხაზებისა თავისი ბუნებით არ იყო პასუხი ქართულ ნაციონალურ პროექტზე. ის თავისთავადი იყო და მისი ძირებიც გაცილებით ღრმად მიდიოდა, ვიდრე 90-იანების დასაწყისის პერიოდი. განსხვავებით ოსური ნაციონალური პროექტისგან, რომელიც ფაქტიურად პასუხი იყო ქართულ ნაციონალურ პროექტზე. რა არის ის, რაც მაშინ შიშის საფუძველს ქმნიდა? ალბათ ის, რომ აფხაზებიც, ოსებიც და სხვა ეთნიკური ჯგუფებიც ქართულ დამოუკიდებლობას შეუქმნიდნენ საფრთხეს. თუ კი 90-იან წლებში ჩვენ მაინც ვხედავდით ჩვენ საზოგადოება და ჩვენ პოლიტიკური ელიტა აფხაზებს და ოსებს, მართალია ესე დამამცირებლად, მაგრამ მაინც ვხედავდით, დღეისათვის ფაქტიურად ჩაანაცვლა აფხაზები და ოსები რუსებმა და რუსეთმა. აფხაზურ და ოსურ ნარატივებში ქართველი მთავარი მტერი და ამავე დროს ქართველი მათი სახელმწიფოებრიობის მთავარი ხიფათის მომცველი. უდიდესი მსხვერპლი, უდიდესი ტკივილი და ქართველები ამ უდიდესი მსხვერპლის და ტკივილის ავტორები. დღეისათვის, როცა წარმოუდგენელი აფხაზურ საზოგადოებაში საქართველოდან მომავალი რეალური ხიფათი აღქმული იყოს ადეკვატურად აი ამ შიშების გამო. მაგრამ მეორე მხრივ, რუსული სამხედრო ბაზა და რუსეთის იქ არსებობა ამ საქმეს არყევს თითქოს, ხო? აბა რუსები რაღაც იცავენ. ამიტომ აფხაზურ პროექტში, ისევე როგორც მაგალითად ოსურში და სავარაუდოდ ჩვენთვის, შიშების და ტრავმების ინსტრუმენტალიზაცია ძალაუფლების გამყარების და ყურადღების სხვა თემებიდან გადატანის საშუალება შეიძლება იყოს. მშვიდობის თემით მანიპულაცია და მშვიდობის თემით სპეკულაცია თავად მშვიდობის ცნებას ისე აკნინებს, რომ საბოლოოდ რა არის მშვიდობა, აი ეს საკითხი ჩვენი დისკუსიების მიღმა რჩება. და აქ უმთავრესი დღეს ჩვენ ქართული სახელმწიფოს შექმნის პრობლემა ნაკლებად გვიგვას, შექმნილია სახელმწიფო, მაგრამ ამ სახელმწიფოში ჩვენ, ვინც შექმნილი სახელმწიფოს ტერიტორიაზე ცხოვრობთ, როგორ ხედავთ აფხაზებს და ოსებს, მათ წილს, რა გვინდა მათგან და გვესმის თუ არა მათი საჭიროებები, შიშები და მათი მისწრაფებები? ჩემთვის ეს არის უმთავრესი კითხვა და სამწუხაროდ დღეს არც ქართულ პოლიტიკურ ელიტას, ხელისუფლებას და ოპოზიციას, არც საექსპერტო საზოგადოებას არ გვაქვს კონკრეტული პასუხები განხორციელებადი ნაბიჯების მიმართულებით. და არა გვაქვს, იმიტომ ერთეულებს შეიძლება გვქონდეს, მაგრამ საზოგადოებას ნაკლებად აქვს, იმიტომ რომ ჩვენ აფხაზებს და ოსებს ვერ ვხედავთ როგორც სუბიექტებს. ჩვენ საქმეში, ქართულ საზოგადოებაში ნელა-ნელა გაქრა აფხაზი და ოსი და მისი ადგილი რუსეთმა დაიკავა. ჩვენ ვეღარ აღვიქვავთ და ვეღარ ვხედავთ ვერც აფხაზს, ვერც ოსს, ისეთს, როგორიც ის დღეს არის, მის შიშებს და მის მიერ აღქმულ ხიფათებს. და ამიტომ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ მშვიდობაზე, უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ რას გრძნობენ და რის ეშინიათ მათ, როგორ შექმნათ ისეთი გარემო, სადაც
ჩვენც ქართველებიც, აფხაზებიც და ოსებიც და საქართველოში ცხოვრები სხვა ეთნიკური ჯგუფები უსაფრთხოდ და დაცულად იგრძნობენ თავს.